Kamer Gjobalt'ta. Kamer Gjobalt'ta. Geçenki projekti tanımadırıp alındı bir siyutsi stüdyo. Romelis dakupinas gaoetemda, am stüdyos paralelşi dağıtıqat link saubrebs, svadasva xelovanebtan, kuratorebtan, organizatsiyebtan da, ratkandats sheni gamupeli, tasa tvakat, ksnits Levandel Sezons, ძალიან მიხარია რომ შეხარ ჩვენი პირველი სტუმარი. იქიდან გამოდიოდა ჩვენი მაყურებელი ყველა შეიძლება არ იცნობდეს, მიუხედავად იმისა რომ საკმაოდ ცნობილი და შეიძლება საკმაოდ აქტიური არტისტი ხარ, თანამედროვე ხელოვნების საქართველოში ნამდვილად ეკრან პროდუქტიული აქტიურად და პროდუქტიულად მუშაობ. მაინც მე შეიძლება არ იცოდი შენ შესახებ და ამიტომ მითხრა რომ ცოტა შენი ბექგრაუნდი შესახებ რომ მოგვიყვარ, როგორ დაიწყე საერთოდ მიზანი მარტო მიგანაც პატეგლებად თავაც იმოქმედა თუ როგორ დაიწყო ეს პროცესი მილიონი სხვადასხვა კომპანიების საერთაშორისო შეთანხმების გამო ხდება ეს ყველაფერი ალბათ პირველში უნდა თქვა რომ დამიბადა რაღაც საერთოდ მაშინ იყო კომუნიზმი გავიზარდა ეს ბიუჯეტი ხარჯავს ეს არა გამიგებრებ კიდე და გავიზარდა კომუნისტურ საქართველოში სადაც იყო რაღაცა ნიტირი ქონდა ჩემო ჩასწოს და შეფერი ჩემთვის და გავიზარდა აი ეს გუდას არის მართლა ყველაფერი დაცული ყველაფერი იყო ძალიან ლამაზი ვარდისფერი ფერები მახსოვს და ყავილები მარტო შოპინგის მისი კომპარტაზე და ჩემს დავაკეს უკრავდა ხოლმე და ეს დაცულობის გზნობა იყო საკმაოდ ძლიერი ბრენდი ჩემ მეხსიერებაზე და უთხრევდა რაღაც სხვა ადამიანი მაგაზეც ხო და მე ის რომ მოხდა რომ როდესაც ეს საბჭო კავშირი დაინგრა და ჩვენთანაც დაიწყო ომები, შიდაომები, გარემოებული სხვადასხვა რაღაცა, მაგროს გაწეკსაზე შედის უბრალოდ და თუ რაღაცა მოხდა ხელოვნება ჩემთვის იყო მაგ პერიოდში ერთგვარი ისკეიპიზმი. ანუ ცდილობდი რომ რეალობიდან დამეხსიათ. აი ყოველი აი ბაბულში უკადაბრონების. კი ბაბა, ეხლაც იგივე რომ როგორ თქვა ხარ ასე ფიქრობდი როგორ სხვა ნამუშევრებს უცა ვაკეთებ. ჩემთან სულ გავაკეთე სხვა ადამიანის ფაქტორ და მეხლა ფსიქოანალიზი ყოველთვის უფრო იმ რაღაცა სამყაროების ადგენას როდესაც თქვენი თავს კომფორტულად და დაცულად რასავარია ხო ისე ეხლა ვაგებ ამას ამას ზომის არ ფიქრია სხვა შეიძლება ეს ბოლო ეს წელი რომ ეს ფიქრობ რაც იმისა შესაძლოა მომც რა სახში ძალი გავდე მე ფიქრე ჩემ ამუშევრებზე ხოდა მოკლედ ასე რა ეს კარტა და ხოსტა ერთად ეს ყველაფერი აიღია მეცავი ეგაშემო იყოს და სულ ისედაც ყოველთვის არ ჩდებოდი ამ რაღაცა სტანდარტებს ხარც გავიზარდე ჩემებული ბიჯეტი ათათებს თამაშობდი სულ როდესაც გადაწყვეტს და სხვანაირი მიდგომა ცხოვრების მიმართ რაც შეიძლება იყოს ცოტა ვერ ვხვდებოდი როგორ შეგვიდა მაშინ ჩამჯდარი ყავი და კიდე რაღაცა სხეულებაც ისე იყოს ესკეპიზმი მე მოხდა ესე რომ მოაჩინეს ჯგუფი რომლებიც იყვნენ პროსტი მემარცხენე ასე თქვა ხატრები მომღერლები ასე შემდეგ თბილისში რამაც ეთქვა გადამარჩენ კიდე ერთი ბაბალი აღმოჩნდა ის თავისუფლად მომდითავს და ნუ ძირითადად ეს მოდის სუპერ ეს ამას პერიოდზე ყარსა კი ამას უბრალოდ საუბრობ და რომელიც გაგოძილა ცოტა მინდა რომ აი ამაზეც უფრო გავწერო რომ გიყურებთ რა ბერმა ჩვენ მომაყურებელი არის ის ამის შესახებ ფაქტორის მოდიში რომ ეს ცოტა შეიძლება ეგეთი ნიუანსი აღმოაჩინო ჩემ მეგობარს ფაქტორში ველაპარაკებადი და მივხვდი რომ ადამიანები რომლებიც ცხოვრობდით ამ თბილისში რაღაცა პერიოდში და ჩვენთვის ეს ჩვეულებრივი როგორც მოცემულობა იყო იგი რამა იგივე თქვა ეს მუსიკის პერიოდი განვითარება ყველაფერი ეს იყო ძალიან მოწყვეტილი რეგიონებისთვის ინტერეს სოციალური სერვის ინფორმაცია არ არსებობდა და ამიტომ ეს წდომა ინფორმაციის შესახებ არ გადიოდა და ამიტომაც მინდა რომ ვთხოვო ცოტა არც იცოდი და მაქსიმ კუთაიში იყო რაღაცა მახსოვს კუთაიში იყო ცოტა რაღაცა კონცერტებიც იყო ხოლმე და შემდეგ კუთაიში ანგლიში ჯგუფები მეორე და იყო ძალიან რაღაცა ინტერესობდა ისე ხო თბილისში მართალი ხარ იმიტომ რომ რეგიონები მაშინ ფაქტობრივად არც არსებობდა ალბათ ჩვენთვის ისედაც გამოკეთებული ყავა ჩვენ პატარა სამყაროებში და ფიზიკურად იყოს ნული სამე წასვლა ისედაც ხო ანუ კომუნიკაცია ცენტრული იყო ანუ მოწყვეტილი იყო ყველაფერი ერთმანეთისგან საუბრო იყო ძალიან ხო ხო და ეს ამაც უბრალოდ მაგრის მოხდა რა იგივე ჩვენ გელა პოპრაშვილი არის ადამიანი რომელიც ეს ფესტივალი გააკეთა რომელიც აბსოლუტურად ამორდილი იყო ჩვენ ანუ რაც და გაშმობა კიდენ რაცა დღესასწაული შექმნა არაფრის გარდას თქვა ხო და სხვათაში ამაზე იყო ძალიან ბევრი ხალხი დიზაინერები რომელიც რეგიონიდან ჩამოვიდნენ ეს იყო რაც მოდის ფესტივალი ასე თქვა მოდის და ხმამაღალი თქვი უფრო ავანგარდული ანუ ინფორმატიული ფესტივალი იყო სინამდვილეში ბოტბაში და მისოთ ეს ყველა ეს ნიშნავს. აგრეთვე მოდის ასამბლეა ეგრევე. ეგრევე, კი, ამ მომენტში შეიძლება.
სხვა და ნუ მათ პირველად რა ყველა ეს შეკრაშა ფადროებს მიდრო პირველ ფანტორი და პირველად მან გავაკეთეს ჩემი პერფორმანსი რომელსაც ახლა ვარქო პერფორმანს მაშინ როგორ როდეს ფანკეტი და ცირ როგორ რაღაცა მოშთა ეს ჩემი ფერალი სამა რომელიც ყოფს სამყაროში მიდრო რასაც პირველად გამოვიტანე გარეთ და რაც ალბათ ყველა მხატვრისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ჰქონდა ძალიან ისეთი კარგი ფიდბექი, ხო? ძალიან გულს მოეწონა, ძალიან რაღაც მითხრეს და ამ ძალიან დიდი პიცი გიცა. პროექტი იყო მაშინ მიყარდა ტექნო, ახალი გაჩერებული მაგას რომ მუსიკა და მოწოდეს ფერები, ძალიან ეს ძალიან მაღალი პლატფორმები და უბრალოდ ადამიანებს გაუკეთე ტრანსფორმაცია სხვა მეილები ამ შეულები გუაში და ფერების გამოიყარა რაღაც წითელი ფერები როგორც მასოს და კლიენტი იყო ერთი ფერის თითო ადამიანი რომელსაც ეცვა რაღაც ძალიან დიდი კოსტიუმი და შეულები იყო და ხის პლატფორმებიც მაღაჩემო გაიგეთ რომ ეს ვირტუალიოდე და კიდე რაღაცა ელემენტს მაგრამ და ზე მოდელის დისკომფორტი და შეფერილი რაღაც სიმამაზის ცდილობა ასე თქო ეხლა რო ანალიზებ მაშინ ეს ყოველ უბრალოდ ვიზუალურად რაღაც ლამაზი პროცესის ხო და აი ეს აღმოჩნდა ისე ხატვით სულ ხატავდი ყოველთვის და აკადემიაში სწავლობდი სწავლა კიდე რაღაც მაგპერიოდში სწავლობდი ფაქტორად დისტანციური რაც შეიძლება იყოს ფსიქოლოგიური პარალელი თუმცა მახსოვს ეს თეორია პედაგოგი რომელიც სტანდარტ ფორმა გვიშო ქართულის მასწავლებელი რომელიც აღმიხსნა რა თქმა უნდა თემებს რომ ზოგ ქართულად აუცილებელი არ არის პარალელი და კონკრეტულად შეგვიძლია შენი აზრი გქონდეს რაღაც აბსოლუტურად შეიძლება დიაპაზონი შეხედულებების მიმართ ენა გამიხსნა ასე თქვა რომ გამოთქვა რაღაცაზე ჩემი აზრი რაც პირდაპირ ანუ შესაძლებელი იყო ამიტომ სწავლა ძალიან აუცილებელია საუბრობთ მე სწავლა არ გამივიდა ძალიან კიდე აი შემდგომ მე წავდი დასავლეთში ეს 90-ში ხარასაც ყვები და მე ნუ იმის გამო რომ უკვე მარკუს პოლმე გადაწყვეტილი ქონდა რომ იყვები ამას და ეს არის ჩემი საქმე ნუ აი თული იყო ნუ მაგას ხელოვნება კეთებოდა არა ქრისტეს და სულ ისეთ ყვა არა ნუ ბიზნესის გარეშე ყოველ შემთხვევაში ჯერი უზავ ფოლს ხარდა ანუ იყო ძირითადად დამშვები გაკეთებული მარტო ქრისტეს რო ეს ქრისტეს გაიზერები ადამიანებს და რაც ფინანსური ენთუზიაზმი თორემ ეს რა საინტერესო იყო და სხვათა შორის ისეთი ის ყოფდა ენერგია რაც საპროტესტო ფორმას ანუ ყველანაირი ფორმა თუნდაც ეს ყველაფერი აღმოჩნდა გამოდგა რა სხვა საინტერესო საფრთხე იყო ხო და ეს განაცხადება რომ მივიკეთე ანუ მაშინ პერსპექტივას თუმცა მაშინ პატარა ვიყავი თინეიჯერობა ვერნაით როდებული შეგვიძლია პერსპექტივა კონდა საუბედუროთ გადაწყვეტა წასულიყავი სასწავლებლად ლონდონში საფაშერის საფრანგეთში ჩავარდა რომ ინგლისეს რთული მოსაწყობი სკოლა იყო და მიიღეს და მე ეს აღმოჩნდა ჩემ მეგობარი ბონიაში და მეტყობა თუ კიდე არ ჩამოდი მუშაობა ხო შეგროპრი ისაო და მე ესე ვთქვა რომ წეს სწავლი ნიუ-იორკში და მე ჩავჭი კარგი მოდი მაშინ ცოტა ნიუ-იორკის თემინა გამომდინარე შენ ნიუ-იორკში მოღვაწეობდი როგორც ხელოვანი და ცოტა მინდა რომ შევადაროთ შენი ნიუ-იორკის მოღვაწეობა და ზოგადად გამოცდილება საქართველოში მოღვაწეობასთან და თქვა რამდენად შეგიძლია როგორც ხელოვანს იარსებოს საქართველოში რამდენად პრაქტიკა გასაგებია განსხვავებული გეოგალერეების ან ურთიერთობის პრაქტიკა და ასე შემდეგ ნიუ-იორკის და თქვა საქართველოს და რამდენად შეიძლება მაინც დაბრუნდით და ჩამოყვებით და იმენს რომ ისაუბრო რამდენად შესაძლებელია რომ ხელოვანმა აქ იარსებოს იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ჩემი საკუთარი გამოცდილებიდან და გამოცდილებიდან ის ინტუიციები, რომელსაც შემოგრაკო 90-იან წლებში, კიდევ გრძელდება რაღაც გარკვეულდებოდა დღესაც და ძალიან რთულია რომ ინარჩუნო თავი როგორც ხელოვანი შენი შემოქმედება. რა თქმა უნდა, ძალიან რთულია დღევანდელი განმასახებინა როგორ შეხედო, ხო? ეს კიდე დროებში იცვლება, ხო? 90-იან წლებში აბსოლუტურად სხვანაირი მოცემულობა იყო დღევანდელი სხვა, დღევანდელი დღეს ჩვენი მისი ფუფუნება გვაქვს, რომ თუნდაც კონდეს ინსტაგრამი ან რაღაც შეერთებული იყო სოფლიოს და ხო სოფლიო პერიოდში რო გაერთიანებული იყო ეს მოყოფილი. ამიტომ იდეაში ყავთ აკრო ფატორი ხარ, ყველა ფატორი ხარ. ნუ გაშენ როგორ მიეწოდებ შეთოს თუნდაც ამის აკეთება ძალიან ძნელია იმის გამო რომ მომრე ფატორი და ყველა ძალიან უმოგრე წასებს ფატორი ხო. ყოველდღე ალბათ ერთი მიგიერები ახალი ადამიანი რომ საკაგეთავს თავისაცმას და დახვეწილია და კონკურენცია ეს იყო
ეს არის უკვე კონკურენცია, თუმცა მეორე ხრივის ის არის რომ საქართველოს როგორც სხვა მაგათებს შეშადები არის სოფლის ნაწილი, თუმცა ფეოდალური დღის განმასახედან გამომდინარე, როცა ერთი წელი ყველა საშიშის და მიხვდით, რომ თუ შეიძლება ეს ყველაფერი ფიზიკურად აღარ ეს ალბათ ყველაფერს კიდევ უბრალოდ უფრო შესვლის მომავალში. და მე ვფიქრობ, რომ საინტერესო დროში ვცხოვრობ, როცა გლობალიზაცია ხდება, ალბათ არტით და მოდით ასე შემდეგ სახელმწიფოებისთვის დაწყებული და მე რატო განმასხვავებულია. როგორც შეშეთვაში ისტორიის მანძილზე ხდებოდა, იმიტომ რომ ხელოვნება თავის გამოეზრებლად ხშირად გამოეზრებლადაც იყო ყოველთვის რაღაცა პროვოცირებას ამთენდა ამა თუ იმ მოვლენების, მათ შორის პოლიტიკური მოვლენების. პრინციპში გარკვეულწილად შეიძლება ითქვას, რომ პანდემია ჩვენ რაღაცა ჩელენჯი არის, ანუ ესე გამოწვევა არის, რომელიც შეიძლება რაღაცა უკეთესობისკენაც მიდგეს და უფრო საინტერესო ყოველ შემთხვევაში გამოდეს. ამიტომ ვფიქრობ, რომ დრო მოგვეცა იმისთვის, რომ გავაანალიზოთ რაღაცები, რაც არასდროს არ გვქთავთ დღეს საუბრობთ რომ ეს ფორმა fear of missing out რაც ქართულად ფორმა შიში როა რაღაც არ გამოჩნდეს ამისი ეს გრძნობა უცხოთ ყველას მოციდენტურ არსად ასწრები არ არის და ყველას მოგეცა იმის საშუალება რომ დაფიქდეთ და გავანალიზოთ რაც ფიქრობ რომ ხატვისთვის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რომ კონდეს იმის საშუალება რომ პაუზა გააკეთო და ანალიზი მოხდინო შენი თავის შემოქმედებაზე იმისთვის რომ გაიზარდეს ხმარერეც ხატრონდერი გამოსავლები როგორც ვფიქრობ, და ფაქტობრივად შეგვიძლია რომ შემდეგი ნაბიჯი გადადგა, თუნდაც ანუ მაშინ სულდება ისა. მოგეთ საინტერესო დროში ცხოვრობთ, ეგ არის ფაქტი. რაც შეიძლება განსხვავება რომელიც განსაზღვრად კომპიუტერ დასავლეთში, ნიუ-იორკში თვითონ ალბათ ყველაზე უფრო მეტად დედამიწაზე სახელოვნების სივრცე არის ზეგამითარებული, ყველაზე მნიშვნელოვანი გალერეა ყოფს იქ არის, ცენტრალური ადგილია, ყველაზე კარიერის კარიერ გამკეთებელი როგორ თქვა იცი კარიერის სარგებლიანი ასე ჩვენ ოსმალის პერიოდში აღიდა რომ არის ცენტრალური ადგილი სადაც ყველაფერი წება ხდება და პირველად იკაჩვენება ყოველთვის ყველაფერს თუმცა არის ეგეთი განსხვავება თქვა ისეთ რაც ცივი რეგიონული შეგვიძლია არის საქართველო და არის ამბიშებული სტატები განსხვავება არის ის რომ იმის გამო თქვა სტატებში იმდენ ჩამოყალიბებული სტრუქტურა და ეს ბიზნესი რომ უნდა მოერგო გარკვეულ მექანიზმებს რომელიც არ არის მარტივი საკმაოდ რთული აპოლოგის გაგება, იმიტომ რომ სამეთაფეს და რომ შეიძლება უნდა მიხვდეს როგორ ფუნქციონირებს ეს ყველაფერი და უნდა ჩარჯდე ამ თავუწყისით ყველაფერს რაღაცა ჩარჯში და რაც უკვე ცნებით რომ ხელოვნება უნდა იყოს შეუფასებელი და შეიძლება ამ ჩემი კარიერის მანძილზე ხდები ამ თვითონ ფორმულირებს რომ შეგვიძლია შეუფასებელი ხელოვნება თუმცა მეორე მხრივ რა დავაშავეთ იმ ადამიანებს მოვაწევთ ამ სექტორში და გარკვეულწილად უნდა შეფასდეს ეს და იგივე ჩვენი შემოქმედების შესაქმნელადაც ის მატერიალური საგებელი საჭირო არის მე ვფიქრობ, რომ ამ ცუდილებაკი არაფერში არ არის, ალბათ ყოველთვის საჭირო რაღაცა ოქროს შუალედის პოვნა, იმიტომ რომ თქვა სტატებში მათ შემთხვევაში არის ცოტათი მიუღებელი გაუგებარი, არის ის სტრესი ხელოვნება, რომელიც აი ცოტათი როგორ შეიძლება შეუფასებელია, ადევს ფასი ძალიან პირდაპირ, ხო? და ანუ სეილზე არის, და ანუ ცოტათი კარგავს იმ თემა როგორ სწორს ხო არ თუ ერთი სულიერების ნაცეს რომელიც ხელოვნებას მოყვება პირიქით არის ეს ნაცო. ანუ მარკეტინგი რა მარკეტინგი მარკეტინგის პროდუქტი მარკეტინგის პროდუქტები ხეს პუნქტები როგორი მაგას მე სუდი ანუ რაღაცა ნაცილი მაგის მოყვება ხო? რაც მე ვფიქრობ რომ დღევანდელი განსახედიდან შეიძლება უფრო რთულად ამიქვე იმიტომ რომ ეს ისე დღეს ხოლმე როდესაც არ ვიცი რაღაც მე ვფიქრობ რომ ეგ გამოაშკარავებს პერიოდში ცხოვრობთ და ცხოვრობთ ესეთ როგორც როცა კენსო კულტურაც რაღაცებს ვერ დამალავოთ. ცა ყოველთვის ამ შეიძლება იყოს
ჩვენ სული ერების მოთხოვნა უფრო და უფრო ისდება. ისდება, იმიტომ რომ ხელოვნების განმავლობაში თქვაში, იმიტომ რომ მეგვარი კაპიტალიზმი თვითონ რაღაცნაირ ფორმაციას განიცდის, ეხლა რაღაც სხვა რაღაც აქტება და ამასთანაც მოყვება იგივე ეს ბაზარი, რომელიც დაკავებულია ფულზე, ხო? ცუდი და კარგი განსხვავებაში აქ ანუ ეს ეთიკური სული და ეს კარგია, ერთ-ერთი განსხვავება რაცა იყოს ჩემთვის პირად და ჩემთვის იმიტომ რომ ჩემთვის მნიშვნელოვანი რომ კონდეს საქართველოს მასაც ვქნობ, ეს ძალიან გვჭირდება მაგათ კომედია გადება ფოლიოს მიხდება, ამიტომ ძალიან ოპტიმისტური მიდგომა აქ ოპნისა არის ის რომ ეს სტრუქტურა არ არის ჩამოყალიბებული და ჩვენ გვაქვს იმ საშუალება რა სტრუქტურა შეკრები დავალაგოთ იმისთვის რომ აშენდეს რაღაცა შენობა, ხო? ანუ მე მაგალითად ჩემ თავს ძალიან პრივილეგიულად ვწნობ, იმიტომ რომ წვლილი ვიცინოს რეჟიმმა, თქვა ჩემს სფეროს განვითარების რაღაც დაგვოდონდნენ მაინც. ანუ ვფიქრობ რომ ხელოვანსაც პასუხისმგებლობა აქვს რეალისტი. ის შემთხვევაში კიდევ ის ერთ-ერთი სტერიოტიპი არსებობს საქართველოს ხელოვანს არ მოეკითხება, იმიტომ ეს არის კურატორის და ხელოვნების საქმე, ან საკონცეპტო კულტურის საქმე, რაც უნდა გაუკეთონ რაღაც გარკვეულად გარემო შევქნა და შემოშენო უკვე ხელოვანის საქმე არის, რომ იფიქროს ხოლმე კომპლიმენტარებულ რაღაცას აგიქნას და შექმნას ეს პროდუქტი. რამდენად სწორია თქვა ეს და რამდენად ფიქრობ რომ სოციალურ პასუხისმგებელი უნდა იყოს ხელოვანი თვითონ განვითარების პროცესში და ზოგადად მიმდინარე პროცესში. მე ფიქრობ რომ ეს არის ბევრი ხალხის სამუშაო, მარტო არ უნდა მიშოს, მე ფიქრობ რომ ეს არის დამოკიდებული კურატორზე, დამოკიდებული გალერეისა, დამოკიდებული სახელმწიფოზე, რომელიც პულსებს ამაში და რა თქმა უნდა ფაქტორზე. ერთი ადამიანის ფორმიზამს ეს ყველაფერი ეს გადაჭრულია, ეს ვიცით ყველაფერს ძალიან კარგად, ერთი ადამიანი სუპერ ადამიანი ჩვენ და რა თქმა უნდა შეიძლება ზუსტად ყველაფერს გადაჭრულია, მაგრამ აი ეს რაღაც შეთანხმება ეს საერთოდ ძალა. ფიქრობ აკეთებს აი იმ შენებას, რაც საჭიროა. რა ეს ცალცალკე მეგონი მე ვერ გაკეთებს მაგას, ვერ წერდება. და რამდენად ხედავა ამას თქვი საუბარ საქართველოში. მე მაგალითად უამრავი საუბარი იყო ამაზე და რამდენი ხანი მივდივარ რაღაცამდე თითქოს და რაღაცას გავარკვევთ ამ ჩაგებილ წრეს და მე უკან გვუნდები, იმიტომ რომ აი რამდენი წელია ამაზე საუბრობთ რა თქმა უნდა შეიძლება. თვითონ ეს პროცესი მე ფიქრობ რომ მას ძალიან თვე გავაკეთებ ჩვენ მეხება ხოლმე ქართველებს ლოგიკითი თვისება რომ ვცდილობთ რაღაცა ძალიან გავაკეთოთ ხოლმე გადავახდეთ რაღაცა ნაბიჯებს რომლებიც აუცილებლად არ შევიჩნიოთ რომ ხვდები რა საუბრობ ეს ესე ძალიან ნორმალური პროცესი რომელიც თავისუფლად ხდება ყველა ანუ რაც ან ყველა რაღაც მიდისინ უბრალოდ ორგანული პროცესია რომელიც აუცილებლად რაღაცა ფორმას ადრეთებია მიიღებს მე როგორც კონდექსო უდიდესი ინტერესი არის თუნდაც სამამდროვე მხატვრობაში ყოფილი ადამიანების დაწყობის გუნდები და დამთავრებული აკადემიკოსებით რომ წვილი შეიძლება ყველა ამას ხსნობს ინსტინქტიურად მას თუ ისე არა რომ ისე წარმოდგენას არიან სადაც ტილო არის არის და შეგვიძლია შეთან დახატო ასე ვთქვათ რაც გამბრუძილ ხალხს არის ჰიბრიდ სწორად საქართველოს მაგიტო მე ეს ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ის იყო რომ ვთქვათ იცი რა ის დანიშნული ეს ხსნობა ეგოისტურად მარტო იმას არ ფიქრობ თქვა რომ შენი კარიერა ის არის ხო სულ კონდეს სამაგერ მანქანა და მეუღლე და სახლი და ასე შემდეგ და როიყო რაღაცა ფიზიკურად სოციალური რაღაცა წვლილი შეიტანა რაღაცის განვითარებაში მე ფიქრობ რომ მე თვით ის საჩუქარია ხო აი ეს ძალიან დიდი ხელია ჩემთვის და უფრო თქვა ადამიანურად ვსაუბრობ და უფრო აღმავალ ჩვენს ნობიერებს იმის გამო ეს უფრო ანუ რა თქმა უნდა ამ პროცესის მონაწილეც ხდება ხო პროაქტიულად და კონცეფციის ნო რეალურად ფიზიკურად ნო ფამ შეშეტანილ წვლილს რომელიც უკვე შენაუჩერებში წაისახება ყოველთ და რამდენად განიჭებს ეს თვითო შენი პროცესი ამ შემოქმედების მომავალებას ეს სტრუქტურული საქმეა ბიჭი რაღაცა არა არა ეს ასონეთ ყოველს მოხდა შეიძლება სტანდარტ იმისი რომ რაღაც მე ეს ჩემი თავი, იმიტომ რომ არავის არ შეგებელია ეს ის ადგილას
დასავლეთ ეგეც. ანუ შეიძლება რომ შენ დამოკიდებელი ბაზარი შექმნა რეალურ საქართველოში, ამას გული ვსმობ და ახლა გადავწერე საქართველოს საერთო ბაზრის. საერთო ბაზრის ასე ყველა ორიენტი კატეგორიასაც ასე ფინანსებს ფინანსებს, მაგრამ მე ვფიქრობ ჩვენ გვაქვს ერთი რა იდენტობის პოვნის პრობლემა ვაკეთებ. ნამდვილად არის ეს პარტი. იმის თუნდაც იმის გამო რომ ვერ ვასაგებთ რა არის ჩვენი ლოკაცია. ჩვენი ლოკაცია არის ევრაზია, ხო, ნახევარი აზია, ნახევარი ევროპა. ესა ძალიან სპეციფიური ნიშა, რომელიც ძალიან საინტერესო და ეს გამო ასე გამოდის ხოლმე ხელოვნებაში და ოპერაციაში ძალიან საინტერესო და სპეციფიური არაფერს არ აქვს, ხო? აი ამის პოვნა არის აუცილებელი, რომ ჩვენ ჩვენი იდენტობა ჩამოვაყალიბოთ. საუბარია შეიძლება არის ზარეცა, ხო? ზარეცა თვითონ არსებობს ეს ბევრი მუშაობა, ბევრი ლაპარაკი, ბევრი ანალიზის შედეგი. როგორც აუცილებლად მოიტანე ეს ეს ყოველთვაში, აი თქვათ აქ კიდე ტრანსკრიპტები ყოველთვის ეს სისტრაფეს აქ თქვათ 10 წლის წინ როგორც საქმე ქართული ხელოვნება რა თქმობაში იყო, ალბათ უფრო იყო დამოკიდებული ევროპულ და ამერიკულ სკოლასთან, მაგრამ ეხლა არის ეს სტუდენტები ვინც არიან სილოპერ თავის ეროვნული მხარე იყო, რომელიც უნდა შეგუხეს იყოს აი ამ ჩემო და აუცილებლად ეს რაღაც სახეს მიიღებს რა. აი ამ ძიებაში ყოველთვის ფიქრობ არის სასწავლო საჩუქარი, ხო, როცა შეგაქვს იმის საშუალება შეგირა თქვა რომ რასაც აკეთებ, რომ იცი რომ აი აგური ვსალოდეთ იმისთვის, რომ რაღაცა თუმცა შეიძლება რაღაცა თუმცა შეიძლება რაღაცა დიდ ფუნქციაში როცა ეხლა შეგვიძლია ვსვერდეთ, მაგრამ აი ესე კონდეს იმისთვის, რომ global picture-ს ასე შეხედო, შეიძლება შეგვიძლია და შეიძლება ვაპარაკოთ, რომ შეხედო რა როგორ გაქვს ამ შეორი, ხო მიხვდები იმას, რომ ეს გაკეთდეს, გაკეთდეს და ეს რამის გამოცე, თორაცა პეპლის ეფექტი ჩაჭური რეაქცია, რომ რაღაცას ვაკეთებ, მე რაღაცას იწვევს, ხო? ექსპერიმენტალური ზონა, რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ჩემს ეს ჩემს ეს ექსპერიმენტალური ზონა, სადაც შემიძლია ექსპერიმენტები ვაკეთო და იმის გამო რომ თავში ბავშვი ვიზის, რომელიც ადვილად მოწერილია, ხოლმე ძალიან მარტივად, ამიტომ ეს არის ძალიან დიდი ფუფუნება, რომ შეეძლოს რომ ბუდმივად ვაკეთო ექსპერიმენტები და ყავდეს ამისთვის აურებელი ან ცოტას კოლექტორი, ხო? და გალერეები ან თქვა თავი ორგანიზაცია რომელიც აქ ეხმარება საქართველოს ამის განსახორციელებლად, ვთქვათ ეს გამოფენა რომელსაც ჩვენ დაგვანა შეფასება პროპაგანდას პარტი წერით, ხო? გარკვეულწილად რაღაცა პატარა წვლილი, ხო, ხალხთან მონიკრაუსოთ რაღაცა წვლილი თქვათ მათი სიუძეში არ თუნდაც რაღაცა მიზერე ამ შემთხვევაში. აი შენი პრაქტიკიდან გამომდინარე გამოცდილება რომელიმე კონკრეტულ გალერეასთან თანამშრომლობა საქართველოში როგორ ხდება ეს საქმე, ხდება რამდენად რთულია თუ რამდენად ადვილია? Ну, вот контекстирается, да, რთულიც არის და ადვილიც არის, იმის გამო ეს პატარა ადგილია და ყველა ყოველას ვიცნობ და ნეტვორკინგი ფაქტობრივად არ ჭირდება თავის წარმოება ფაქტობრივად არ არის საჭირო ყველა ის რასაც აკეთებ, ისედაც სულ არ მოდის სტუდიაში არავი და ეს ალბათ მეხმარება ძალიან რთულია იმის გამო, რომ რაც კონტო როგორც ყველგან სხვაგან საგალერეო სიკრომავა საგალერეო სიცოცხლე პარკი პარიტური ელიტისტური ხო და რთულია მხატვრებისთვის მოხვედრა, თუმცა გალერეებიც მუდმივად ეცებენ რაღაც ახალ ძალას, ესეც არის ფაქტი. ჩვენ და ეს გალერეების სივრცე არის გათვლები საკმაოდ პატარა და მოვა ცალონური პრინციპით მოქმედი გალერეები იყო, თუმცა უკვე აღჭდა კონტექსტები და გამონდენი მესეთ ორგანიზაცია თუ აქტიურად ბოლობერი უჭასე თუბურად რაღაცა ცვლილები და კიდე რაღაცა რამოდენიმე საინტერესო ესეთი ისეთ გამოფენებს თუ გამოყოფდი, თქვა რომ მას გარკვეულწილად გიმიც განაღაც ის მოგვეთანაც ეს იმოქმედა თქო კარიერული სტარტაპი ვითიღომე კარგად მოსოს ჩვენი ერთობლივი ვოიაჟების სტამბოლის ბიენალეში და კიევის ბიენალეს საკმაოდ ის კარგ კურატორთან მიერ ხამერთან და ასე შემდეგ რაღაცები ისეთი თუ არის რაც კარგად დაგამახსოვდა რაღაც ვიც გიმოგცა რაღაც სხვა ხედვა გაგიჩინა ან შეიძლება ჩაითვალო ზოგადად ეგეთ ღონისძიებაში მონაწილეობა სტარტაპად ანუ ცხოვრება ძაგა დასვლის ხო ვინც გაზო ჩემთვის ეხლა გითხრა ყველაზე გავლენა ქონდა პრივატია შეიძლება იმიტომ რომ საუბრების განაც ადამიანს ერთად ქონდა თუმცა ეს ბაზა რაც ჭირდებოდა ერთის რომ ამიგოს და ჩემი ხელო და უბრალოდ დაკარგული იმიტომ რომ ძალიან დიდი ნებებში ვთქვა ერთად ძალიან დიდი ბიზნესი მომცა გალერეა ერთ მაგალერეა რომ სამუშაოდი იმიტომ რომ ეს კალერი პირველ ფაშოთი კალერიასთან რომელმაც
ბოლომდე გამიკეთა მხარდაჭერა ისო პროექტი გამხარცირებული მოყოლაც ან მნიშვნელოვანი ფინანსური და ფინანსური ყველა ერთ მხარდაჭერა ისთვის რომ თქვა ეს დიდი პროექტები რაც მათ გამოკეთა ვიდეო პროექტები რომელიც მაგდანაც კომერციულ შეიძლება აყოფილიყო ესე შეიძლება სახელმწიფოში რაც ინტიზესი ძრავნის ვერ შეიძლება უყურებ ამ შეერს კანდიდატების მეორეები ნორმას ყოფება ერთმანეთისგან მე ნამუშევარია თეატრებში ძალიან მიხარი და ფილმებში ამას დიდი საჭიროა გამკეთა იმიტომ რომ დიაპაზონი ცოტა უფრო გამართლებული მაქვს და ამიტომ ჩემი ფილმები არის ბევრად უფრო დიდი ის პოპი მასო პერფორმენსზე შეიძლება გავიწოდოთ ახალი თანხა ბევრად ასეთა მაგალითად პროექტი უმოძრავ რაღაც საკეთებს გამოდენას ყოველდღიურად რაღაც საათებია პროექტებს გამოდენას ხო ეხლა ალბათ პირველ წრეებში ვფიქრობ მოქალაქეური პასუხის გაუბას ასე თქვა რა დაასამზეც როდეს პირველად პროექტი ჩემი ატომური შეერთება სიტუაციის შესვლა შეცვლა პირდაპირ კავშირშია თუნდაც იმასთან რომ ჩემი ნამუშევრები რაც უფრო დროგაც რაც გული ხარჩები საქართველოში სოციალურ თემატიკას ნელ-ნელა უფრო და უფრო უახლოვდება ხო ამას სისტემატურად მე შეიძლება გავიზარდე როგორც ასაკი მომენტ და სხვა მეტად ყოველ პრესვიტერებს უფრო ნაკლებად ეგოისტურად გამოდიოდრე ეს კამპანია ზუსტად ამის გამო შეიძლება თუმცა ეს საკუთრული თემა იყოს შეფასება სამაზე მუშაობა იმიტომ რომ ეს სეგმენტი ტრანსგენდერი ქალებისთვის არის ეს გამოყენება არის ალბათ ყველაზე უფრო მოწყვეტილი ჯგუფი ხო ტაბუირებული და ყველაზე შეფასება აბოლში სწორად შეესწროა მე ჩემს შემოგვიერებული კომფორტს პოულობ ხო თუნდაც იმ მემარცხენე წრეში კლასში ყველგან არის ტაბუირებული ჯგუფი ადამიანების რომელსაც არ აქვს არანაირი მიმღებლობა მეც კი შიში მქონდა მაგ მეც სამა ფიზიკურად დავე კონტაქტებდი და გავიცნობდი და ჩემთვის მარტო კათარსისი იყო ადამიანთან საუბარი თუმცა კიდევ ერთხელ თუ ცოტაც უგაზნობ თავს რომ ობიექტიფიკაცია გაუკეთა ასე თქვა ამ ადამიანებს პროექტში მაგრამ იმედი მაქვს რომ რაღაცა შედეგს ეს ყველაფერი გამოიღოს. ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ის, რომ არავინ ეს ობიექტი და ნაკრები არ არის უბრალოდ ეს უნდა რაღაცნაირად შევიცნოთ, ხო? და ვფიქრობ ეს ძალიან მნიშვნელოვანი განაცხადია და იმედი მაქვს რომ რაღაცნაირად უთნამაიც გამოიღოს ეს ნამუშევარში. მიცოდეს ხელოვნებას ალბათ აქიმის ფუნება რა, ცოტა უფრო პირად და სხვანაირად ისაუბროს იმაზე, ნაკლებად შეეყოს კონკრეტულად პირად ნიუანსებს, რაც ძალიან რთულია ნიგერიის ჟურნალისტიკაში ან რაღაც სხვა სექტორებში. ყოველთვის ხდება თემის პოლიტიზირება, რაღაც უტრირება და რაღაც გამოყენება. შესაძლებელია თავმოყენებას მოახდინოს ამის გამოყენება, როგორც შეთქვით, თუმცა ამ შემთხვევაში ძალიან პატარა თქმა უნდა, მაგრამ არა მგონია რომ კონკრეტულ შემთხვევაში ეს რაღაცა გადაგვიჯებული იყო. ეს ძალიან პირადული გამოცდილებიდან გამომდინარე და თვითონ ეს ლექსებიც, რომელიც გაქვს პოეზია გამოყენებული, ამაში შეიძლება იყოს ძალიან ახლო ნებისმიერ ადამიანისთვის და ეს საერთო ადამიანური ფასეულობები ალბათ უფრო მეტად გვაჩვენებს, რომ ყველა ადამიანი ვართ ერთნაირი და არც რა განსხვავება არ აქვს რაღაცა კასტებად და სეგმენტებად. რა თქმა უნდა, კიდევ ხელოვნებას რაც ამ შემთხვევაში რაც ყველაზე დიდ ძალა აქვს ეს სერვისის, რომ არის პოეტური და ადვილად ასახმელი უფრო და ეს ყველა შეიძლება მართლა რომ შეცვალოს შეკრული ადამიანებზე, რომლებსაც თქვა, რომელსაც ეშინიათ ამის და მიმრებლობის სხვანაირი არანაირსა არ აქვს, თუნდაც ეს ეს პოეტურობა და სილამაზე მეორ რაღაცას სწრის, ნამდვილად მეორ რაღაცას სწრის, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საჩუქარი ალბათ რაც ადამიანებს გააჩნია. ანუ ისე ვიცი, ეს ჭეშმარიტებას უბრალოდ ერთ სილამაზე გადაარჩენს. ნუ ეს აი ამ შემთხვევაში, ეს შეფერს რო საუბარობთ კიდევაც ამ სეგმენტზე მოწყვა ჯგუფზე, რომელიც არსადარ არის მიღებული, ალბათ მათგან ერთგვარ ქალღმერთების შექმნა შეიძლება სხვანაირად დაანახოს ადამიანის მათი არსებობის შესახებ. მე ყოველთვის შეფიქრობ და დიდი იმედია რომ ეს წაიწყება. მიზომეთ თანამედროვე ხელოვნებას აქვს რაღაცა ზოგადად თანამედროვე საზოგადოებას სილამაზესთან აბსოლუტურად განსხვავებული ფორმები და ყველანაირად აქვს იმის უფლება და ის გუნება რომ სხვადასხვა სილამაზე შემოვიდეს ყოველდღიურობაში და სხვადასხვა ესთეტიკა რომელიც აღარ აქვს კონკრეტულად ეს ჩამოყალიბებული სტერეოტიპული აღქმა სილამაზის რაც სამწუხაროდ ძალიან დაბიწოვებს საზოგადოების აღქმას და მიღებლობასაც. ძალიან დიდი მადლობა და ძალიან მოგწერია რომ ეს ისე ვისაუბრეთ და იმედია რომ გავაგრძელებთ
კიდევ მომულშიც ანოტაციების კარიერაში და ვიფიქროთ საქართველოს გაცხინებას.